მოგეს ამობით, მშობლებო და ბავშვებო, თქვენის ნებართვით თქვენ განვაგრძოთ ამ კორონავირუსის დროს ისტორიის გაკვეთილები. იმედი მაქვს, რომ არ მოგბეზრდათ, არ მოკირჭდათ ისტორიის მოსმენა და ისტორიული ამბების მოსმენა. ერთი მცირე შენიშვნა მსურს და კორექტივი შევიტანო, ბოლო გაკვეთილზე დაგვირდით, რომ უცებ გესაუბრებოდით სოლომონ მეფის შესახებ, იმერეთის მეფე სოლომონის შესახებ, მაგრამ რახან აღდგომა, მოდით აღდგომასთან დაკავშირებულ ორ ამბავს მოგიყვებით. ორივე ამბავი უკავშირდება ქართლის მეფეს სვიმონ პირველს, მასზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. უიღბლო კაცი იყო, მაგრამ საქართველოსთვის ძალიან თავდადებული და კარგი მებრძოლი. და აღდგომასთან დაკავშირებული ორი ისტორიაც, ერთიც იღბლიანია და მეორე უიღბლო. უფრო სწორედ ერთი ამბავი დიდ უპასუხისგებლობას, ერთ-ერთი მეტაურის დიდ უპასუხისგებლობაზე მოგვითხრობს, მეორე კი სიმონ მეფის მოხერხებულობაზე. ესე იგი, პირველად ეს ამბავი მოხდა მაშინ, როდესაც სიმონ პირველი ირანელებს ებრძოდა. მისი ცხოვრების განმავლობაში ის ერთი ნაწილი თავის ცხოვრების ირანელებს ებრძოდა, შემდეგ ირანელებმა დაატყვევეს და მეორე ნაწილში ებრძოდა თურქებს, ანუ ოსმალებს, და შემდეგ ოსმალებმა დაატყვევეს. როგორც გითხარით, უიღბლო კაცი იყო, მაგრამ საქართველოსთვის ძალიან თავგამოდებული მებრძოლი. და ერთხელაც მას უნდა რომ თბილისის ციხე აიღო, თბილისის ციხეში გამაგრებულები იყვნენ, თბილისში გამაგრებული იყო ირანული სპარსული გარნიზონი, მეფემ ჯარი შეაგროვა, შეკრიბა და არის ესეთი საინტერესო ადგილი მცხეთასთან და ძეგვთან ახლოს, ქვია ციხე დიდი. იქ ციხე სიმაგრეც იყო, აქ დღეს იქ შეგიძლიათ მიხვიდეთ და კოშკი ნახოთ და მონასტერი, რომელიც ფუნქციონირებს, და ციხე დიდში დადგა ჯარით ჩვენი სიმონ მეფე და საგუშაგო რაზმი, მეთვალყურე რაზმი დააყენა მუხადგვერდთან. მუხადგვერდის სასაფლაო არ წარმოიდგინოთ, ეს აი ქვედა მხრიდან, ცხეთის მხრიდან, თბილისო გავწდები და სანამ ცხეთასთან მივალთ, იმ ადგილას არის მუხადგვერდის ეკლესიაც არის და აი ქვემოთ დააყენა საგუშაგო რაზმი, უფრო სწორედ ფერდობზე, და დაავალა მეთაური იყო გვარად გერმანოზაშვილი. გერმანოზაშვილებს არაფერს ვერ შინა, ათესავებიც კი მყავს, მაგრამ აი ის კაცი ძალიან უპასუხისგებლო აღმოჩნდა. ამ რაზმის მეთაურ გერმანოზაშვილს მეფემ დაავალა, რომ შეიძლება თავს დაგვესხას ირანელების ჯარი, ამიტომ ყურადღებით უნდა იყო და აუცილებლად გამოაგზავნე მეკავშირე, რომელიც შეგვატყობინებს. ადრე წარმოიდგინეთ, რომ მობილური ტელეფონები არისო და ამბავი რომ მიგეტანა ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე, აუცილებლად ადამიანმა არ უნდა გაქცეულიყო, ან ცხენით უნდა წასულიყო და სასწრაფო ამბავი თუ იყო მით უმეტეს. და მოკლედ ეს რაზმი დააყენა, თვითონ ციხედიჩი დადგა, იმიტომ რომ კიდევ მაშველ ჯარს ელოდა სიმონ მეფე და შემდეგ აპირებდა თბილისის წინააღმდეგ გალაშქრებას, თბილისის აღებასთან. იმის გამო რომ აღდგომის ღამე თენდებოდა, გერმანოზაშვილმა აი ამ მთელ პატარა რაზმს უთხრა, რომ არავეხ არავინ არ დაგვესხმება თავს, წამოდით ვაგერო ეკლესიაში ავიდეთ და საავდგომო წირვას დავესროთ. მართლაც დაიხურეს კუდი და ავიდნენ ეკლესიაში და ესე მიატოვეს თავისი პოსტი და ამით ძალიან მოხერხებულად ისარგებლა ირანული ჯარის მეთაურმა და ის ისე მიეპარა დაძინებულ ციხედიჩი მდგომ დაძინებულ სვიმონ პირველს, რომ ქართველები თან ხიზლდებოდნენ და თან იარაღს ისხამდნენ, ისეთ დღეში იყვნენ და რა თქმა უნდა ესეთი მოულოდნელი თავდასხმის შედეგად დაუმარცხდით. სვიმონ პირველიც დამარცხდა, მას წასვლა მოუწია ბრძოლისველიდან და აი ამ ბრძოლაში დაიღუპა მისი შვილი უფლისწული გიორგი. აი ესე შეიძლება უპასუხისგებლობამ ზოგიერთი ადამიანის, დანარჩენი ადამიანების წინა სიცოცხლე დააყენოს საფრთხისა და რისკის ქვეშ. მეორე ამბავიც აღდგომას უკავშირდება, უბრალოდ დიდ მარხვას, საავდგომო მარხვას. 9 თვის განმავლობაში სიმონ მეფეს, ამ პერიოდში უკვე სიმონ მეფე თურქებს ებრძოდა და თურქების ჯარი, ოსმალების ჯარი გორის ციხეში, ყველა მგოს გვახსოვს ხო გორის ციხე, არ ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე ვეება ციხე და ესეთი ხარბეჭიანი ციხე ქართლის და საქართველოს მშვენება, ჩვენი ქვეყნის, და გორის ციხეს ვინც აკონტროლებდა, ქართლის შიდა ქართლის ტერიტორიას რა თქმა უნდა ის აკონტროლებდა და ვინც თბილისსა და გორს აკონტროლებდა, ის საერთოდ მთელ აღმოსავლეთ საქართველოს ლამის აკონტროლებდა. და გორის ციხეში ვისი ჯარი იდგებოდა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. ციხეში მყოფ ჯარს გარნიზონი ქვია და მაშინ ოსმალური გარნიზონი იყო და 9 თვის განმავლობაში სიმონ მეფე ცდილობდა, რომ გორის ციხე აეღო და ალყა ჰქონდა გარშემო
დარტყმული, არც არავის უშვებდა შიგნით, არც არავის აძლევდა გარდიდან გამოსვლის საშუალებას. მძიმე დღეში იყვნენ თურქები, საჭმელი სასმელი წყალი შემოილეთ, მაგრამ ამ ცხრათვის განმავლობაში მაინც მედგრად უძლებდნენ. და სიმონ მეფემ ასეთ ხერხს მიმართა იმის გამო, რომ იცოდა, რომ პერმა იცოდა, რომ ქართველები დიდ მარხვას ძალიან მოციწებით ვიცავდით ხოლმე და ზედმიწევნით და იფიქრეს, რომ ქართველებიო დიდ მარხვაშიო თავდასხმას ვერ გაბედავენ და არ დაიწყებენო საავდგომო მარხვაშიო და მართლაც სიმონმა ძარის დიდი ნაწილი მოხსნა ციხიდან, ალპიდან მოხსნა და აქეთ წამოიყვანა, თუმცა სინამდვილეში დიდ სამზადისში იყო, აი ციციშვილები იყვნენ თავადები და ციციშვილების მამულში დაიწყეს უშველებელი ხის კიბეების დამზადება. და მართლაც თურქები რომ მოდუნებულები იყვნენ და ფიქრობდნენ, რომ ეხა დღეს აღდგომა იქნება და შეტევა ალბათ არ იქნებაო, ერთ ღამესაც მოულოდნელად მიიჭრა გორის ციხესთან სიმონ მეფე, ეს უშველებელი ხის კიბები გადო გორის კედელზე გახსოთ ალბათ, როგორი კლდოვან ბორცვი არის გორის ციხე შეფენილი და ძალიან რთული ასაღებიო, თითქმის აუღებელ ციხედ ითვლებოდა. და კიბეები შეესდგეს უარა და გადახდა ჩვენი ჯარი ღამე შუა ღამისად და ამჯერად ჩვენ დავესხით თავს მოულოდნელად მძინარე ჯარს, თურქების ჯარს და მართლაც ქვედა სართულზე ციხის ის ხო რამდენიმე სართულიანი ციხე არის, ქვედა გალავანზე რომ გადავხდით და პირველივე შეტევით ავიღეთ ქვედა ტერიტორია ციხის, დანარჩენმა გარნიზონმა თურქების იარაღი დაყარა და სიმონ მეფე შემოუთვალა რომ დავყრით იარაღს უბრალოდ თურქეთში დაბრუნების უფლება და საშუალება მოგვეციო და მართლაც სიმონ მეფემ თავის სიტყვა შეასრულა, თურქული გარნიზონი გამოვიდა, ვინც გადარჩა რა თქმა უნდა იმ ღამის თავდასხმის შედეგად გამოვიდა და წავიდა თავის გზაზე და ასე აიღო გორის ციხე ჩვენ მას ვიმონ მეფე. გორის ციხე იმდენად სახელოვანი ციხე იყო, რომ ერთხელ ქართლის მეფე იყო ვახტანგ მეხუთე შაჰნავაზი და გამოსლიმებული მეფე იყო, ქართველი კი იყო, მაგრამ კასტელი იყო იმ დროს ერთი ფრანგი მოგზაური, რომელიც საქართველოში იმყოფებოდა და სთხოვა სიმ შაჰნავაზმა ქართლის მეფემ, რომ დამიხატეო გორის ციხის ნახატი მინდა მქონდესო და ღმერთი გაახარებს ამ თხოვნისთვის, ვინაიდან კასტელის მიერ დახატული გორის ციხე არის პირველი ნახატი საქართველოს ციხესიმაგრეების, პირველი ნახატი რომელიც გვაქვს შემორჩენილი, შეიძლება მანამდე ქართულ მხატვრებსაც ჰქონდა სხვადასხვა ციხეები დახატული, ყოველ შემთხვევაში ჩვენამდე შემორჩენილი არ არის და აი მხატვარ კასტელის წყალობით ჩვენ შემოგვჩა გორის ციხის არაჩვეულებრივი გრავიურა. მოკლედ ჩვენი ამბები და ჩვენი გაკვეთილი დღეს ამით დავასრულოთ. აუცილებლად იქნება შემდეგი ისტორიის გაკვეთილები მომავალში.